მოდი დავასრულოთ და ჩემთვის მართლა უსიამოვნოა მსგავსი ტიპის ინტერვიუ, იმიტომ რომ მგონია, რომ ჩემ ახალგაზრდობაში იყო პრეს-პრესი, სადაც მოყავდათ ადამიანები და ძალიან ცოტა დაგვრჩა რაღაცა გაუგონარ, აი მართლა ისეთი რაღაცებს მეკითხები, რომ არ მაქვს ამაზე პასუხი. ნინო, ეს თქვენს ცხოვრებიდან გამომდინარე, ეს რაც თქვენზე წერდნენ, აი ამბები, ამ პალიტრა, გასაგები, ასავალ-დასავალიდან რომ მოგაქვს ამ მონაწერები, არ ვიცი ამაზე რა პასუხი უნდა მოგცე. უბრალოდ მითხარით, რომ არ გინდათ ამაზე საუბარი და გადავიდეთ. მართლა ძალიან ცოტა დაგვრჩა კითხვები. იმედია რომ გამოვა, რაც ჩავწერეთ. ძალიან სასიამოვნო იყო და გასაგები, ანუ რა ტიპის გადაცემა არის შენი, ძალიან გასაგები და წარმატებას გისურვებ. უბრალოდ ჩემთვის მსგავსი არ არის სასიამოვნო, რაღაცა წარსული, რა ისეთ რაღაცებზე საუბარი, რაც მე თვითონვე არ მახსოვს. კი ბატონო, შეგვიძლია ამ თემაზე არ ვისაუბროთ, უბრალოდ სხვა კითხვაზე გადავალ. ნუ სხვაც ესეთი იქნება, იმიტომ რომ მეორე კითხვაც ესეთი იყო და ნუ სხვაც ეგეთი იქნება. თქვენს პოსტებიდან გამომდინარე, თქვენს განცხადებებიდან გამომდინარე გეკითხებით.